1291 წელს ჯვაროსნები, მონღოლები და ქართველები ეგვიპტელი მამლუქების წინააღმდეგ დაიძრნენ. ქართულ ლაშქარს ახალგაზრდა დემეტრე თავდადებული სარდლობდა. ოქტომბერში მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი დაპირისპირება გაიმართა. მონღოლურ-ქართულ-ჯვაროსნული კოალიცია ეგვიპტელ მამლუქებს დაუპირისპირდა. ტრადიციულად ქართველები მონღოლთა არმიაში მოწინავეები იყვნენ. ქართლის ცხოვრება ამასთან დაკავშირებით შენიშნავს კიდევაც. წესადამცარს წინამძღოლობა ქართველთა. ფრანგულ მათიანეში აღნიშნულია, რომ მამლუქებმა რაინის კოალიციური არმიის ის ნაწილები, რომლებიც მონღოლთა და ჯვაროსანთა გაშეტკებოდა, უკუაქციეს. დაჭრეს კოალიციური ლაშქრის მეთაური მონქეც. მაგრამ იმ ფლანგზე, სადაც ქართველები იბრძოდნენ, მოვლენები სხვა გვარად განვითარდა. აქ მტერი უკუიქცა. ბრძოლაში ქართველთა ხელმწიფეს ცხენი მოუკლეს, თუმცა უკან დახევის მაგიერ ქვეითად განაგრძო მამლუქთა ხოცვა. იხილეს თუ არა ეს ქართველებმა, დავადაც ჩამოქვეითდნენ და მხარდამხარ ამოუდგნენ მეფეთა მეფეს. როცა ქართველთა მეფემ გაიგო, რომ მთავარი ლაშქარი დამარცხდა, მან უკან დახეულ ძირითად ლაშქართან შეერთება გადაწყვიტა. წყარო აგრძელებს, რომ სწორედ ამ დროს უკვე გამარჯვებული და დაღლილი ქართველების წინააღმდეგ თადარიგიანმა სულთანმა ქალავუნმა გამოიყვანა საუკეთესოთა შორის საუკეთესო მებრძოლები. დაიწყო კიდევ ერთი ბრძოლა, რომელიც იმაზე სასტიკი აღმოჩნდა ვიდრე პირველი, მაგრამ ბრძოლის ველზე მხოლოდ ქართველთა რაზმი იყო დარჩენილი. მიუხედავად ქართველების დაღლილობისა და მიუხედავად მამლუქთა ამ შენაერთის ელიტურობისა, ქართველთა მეფემ მტერი ამჯერადაც მოიგერია. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ აქ გამარჯვება დემეტრესაც ცვლად დაუჭდა. ქართველთა არმიის ნახევარი ბრძოლაში დაღუპულიყო. შიკრიკმა მონღოლთა კაენს მსოფლიოს ისტორიაში ამ ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი ბრძოლის ამბავი ასე გადასცა. ალიხანი იბრძოდა როგორც შევარდენი, მონქე როგორც ვერძი, ებაგანი ვეფხვს ჰგავდა, იასპუღა კამეჩს. ქართველთა მეფე დემეტრე მეორე თავდადებულზე კითხვა, რომ ერთი გვირგვინავდაო. ძველი სამყაროს საუკეთესო მებრძოლებად მონღოლები, მამლუქები და ჯვაროსნები მიიჩნეოდნენ. ამ ბრძოლაში სამივე მიიღო მონაწილეობა, თუმცა პირველობა მაინც მცირე რიცხოვან ქართველებს დარჩათ. ქართული ლაშქარის სამივეზე მაღლა მდგარა. უნდა ითქვას, რომ ამ ბრძოლაში ქართველთა რაოდენობა სულ 5000 კაცს შეადგენდა, თუმცა მიუხედავად რიცხოვნობისა შესანიშნავად წარმოაჩინეს თავი. მეგობრებო, თუ სურვილი გექნებათ, გამოიწერეთ ჩვენი Facebook და YouTube გვერდი Phoenix-ის ერი.